7 წლის ზაზუკა გოჩოლეიშვილი სკოლაში უფროს დაძმასთან ერთად მიდის. თავისი ასაკის მოსწავლე კი არც კლასში ხვდება, რადგან ის სამტრედიის სოფელ ნიგორზღვის საჯარო სკოლაში ერთადერთი პირველკლასელია. ყველაზე მეტად რა გიყვარს ეს მეგარი? გიყვარს სადა თამაში. კიდე? Ido kelo bana. Ido da chelo bana. Ite mankanebis tamashoba. Ai ras natrop qolaze metat ra gaks survili, ai ra ginda ro agisrudes. Da. Me minta ma peviro vitamashodan. სკოლა ზაზუკას ბავშვებით სავსე შენობა წარმოედგინა. რეალურად კი იქ სულ 12 მოსწავლე დახვდა. ერთადერთ პირველკლასელ საკლასო ოთახში მარტო ყოფნა მაინც არ უწევს. მასთან ერთად სამი მესამე კლასელია, მათ შორისა მისი ძმა ანდრიაც. საქმე ისაა, რომ ამ სკოლაში კლას კომპლექტის სისტემა მოქმედებს. ერთ ოთახში პირველი და მესამე კლასების მოსწავლეებს ერთობლივი გაკვეთილები უტარდებათ. ანდრია იქაც მონდომებით ირგებს უფროსი მზრუნველი ძმის როლს. მასწავლებელი ლოუწელს, არ იცის რაფერ დაწეროს და მე ვეუბნები. იხმარები? კი. სკოლაში ყველაზე მეტად შენ რა მოგწონს? სპორტი. და რას გასწავლიან სპორტში? ყველაფერს. ფეხბურთი, ფეხბურთი, ყველაფერი. შენ რა გენატრება ყველაზე მეტად? ან რა გინდა? ბულდიანი მანქანა. როგორ? ბულდიანი მანქანა. ზაზუკასა და მის დაძმას დედა მარტო ზრდის. თიკო ზამთარაძე მუშაობს და სოციალურ დახმარებას იღებს. ამბობს, რომ შვილებისთვის ყველაფერს აკეთებს, მაგრამ სამი ბავშვის გაზრდა რთულია. იმედი აქვს, რომ ზაზუკა ცნობილი მხოლოდ იმით არ იქნება, რომ სკოლაში ერთადერთი პირველკლასელია. ცნობილი ბიჭი გახდა და რა ვიცი, იმედია თავისი კარგი სწავლითაც და კარგი მომავლითაც გახდება ცნობილი და არა მარტო იმით, რომ ერთი არის კლასში. მუშაობ, მაგრამ ჩემი სამსახური ხა ისეთი შემოსავალი არაა, რომ აი სამბავს ძალიან მეუჭირდება და რა ვიცი, ვცდილობ, რომ კონდეთ ყველაფერი ძლებს და გვარად. როგორც ყველა ბავშვი სათამაშოებია მაგათი, ის რა აი სათამაშოები უნდა სულ. ხა და რა ვიცი, ვცდილობ, რომ კონდეთ. ვიდრე დედა სამსახურშია, ზაზუკას დაძმასთან ერთად სახლში ბებია ხვდება. ნატო ზამთარაძე ამბობს, რომ ნიგორზღვაში მოსწავლეების გარეშე დარჩენილი კლასები უკვე ბევრი წელია არავის უკვერს. სოფელი იცლება. ადგილობრივები უკეთესი პირობების ძიებაში სხვაგან გადადიან საცხოვრებლად. ბევრი ემიგრაციაშია წასული. ქალაქებშია ბევრი ახალგაზრდა წასული და ცხოვრობს იქ პირობები, ვისაც როგორ უკეთესი პირობებით ცხოვრობენ ქალაქში და არი ამიტომ ბავშვების ნაკლებობა. სადაც კარგი ცხოვრება ზოგადად იქ მიდის, იქ აქვს სამსახურები და ოჯახი შექმნილი და იქ ცხოვრობენ. არის ოჯახები, რომელიც არის ემიგრაციაში ბევრი და ასე რომ ცოტა შეთხელდა სოფელ. ავტობუსი ნიგორზღვაში ადრე დღეში 5 რეისს ასრულებდა, ახლა კი პატარა მიკროავტობუსი კვირაში მხოლოდ 3-ჯერ ადის. ადგილობრივები იხსენებენ, რომ 2012 წელს ხელისუფლებაში მოსვლისას ქართული ოცნებისგან სოფელმა ბევრი დაპირება მიიღო, მაგრამ არაფერი შესრულდა. ამიტომ ახალგაზრდები სოფელს ინტენსიურად ტოვებენ. ხალხი გაიქცა, ახალგაზრდობა საერთოდ გავიდა სოფლიდან, აღარავინ არა. სამარცხვინოა უბრალოდ, ახლა ჩვენთან ესე ადამიანი რო გადაეცლება, ადრე ვიყრიდი სხვადასხვა გვარის 5 ადამიანი უნდა ყოფილიყავით. დღეს ოღონ ვინე ნახო, რომ სამარე გაუთხაროს. იყო ძალიან ბევრი დაპირება 2012-ში. ყველაფერი იყო, ვითომ ყველაფერი იქნება ფაბრიკები, ქარხნები და დავიხჩით ვითომ გამში. აბსოლუტურად არაფერი არ გაკეთებულა. არაფერი არ შეცვლილა. ესე იგი, რაც იყო იმაზე უარესია დღეს. მეტი უარესობა, მეტი რაღა უნდა იყოს, რომ ამ ხელა სოფელში აი რო ადამიანს თუდად როგორ ხდება წაიქს გზაში, კაცი არ გამოვილის და არ შეხედავს. ნიგორზღვის საჯარო სკოლაში ფორმულას გადამღები ჯგუფი არ შეუშვეს. ამიტომ ვერ გადავიღეთ პირველი და მესამე კლასელების საგაკვეთილო კოლაბორაცია. ვიცით მხოლოდ, რომ წელს გასულ წელთან შედარებით მატება და ერთი პირველკლასელი მაინც ყავთ. მეორე კლასელი ბავშვი სკოლაში საერთოდ არ არის. ამიტომ სწავლობს პირველკლასელი ზაზუკა მესამე კლასელებთან ერთად. თუმცა ნიგორზღვა ერთადერთი არ არის და საქართველოს ბევრ სოფელს ჰგავს, რომელსაც რთული პირობებისა და უპერსპექტივობის გამო მოსახლეობა ტოვებს.